Ამოდიოდი BMW M3-ის მანქანით და ძალიან რთული იყო, იმიტომ რომ ძალიან ძლიერი კონკურენცია იყო ჩემპიონობისთვის იბრძოდა ორი მონაწილე და მე ასე ვთქვათ გავედი ამ სამეულში და საკმაოდ მომზადებული კონკურენტები შევხვდა რა. მე ახალი დაწყებული მაქვს დრიფტის სახეობაში მონაწილეობა და პირველი საპრიზო ადგილი არის BMW-ს დრიფტ სერიებში და მანამდე მაქვს აღებული დრიფტში მესამე ადგილი, მაგრამ ისიც სხვა კლუბის ორგანიზებულ დრიფტ შეჯიბრზე და დაამიხარია რომ შედგა ჩემი დებიუტი ასე ვთქვათ საპრიზო ადგილზე. გამოვიდიოდით საქართველოს დრიფტის ჩემპიონატში, ბოლო ეტაპში, დასკვნით ეტაპი იყო. მოყარულთა კლასში მე მონაწილეობდი BMW M3-ის მოდელით. ჩემი გუნდელია გური მოხიგული გამოდიოდა BMW E36-ით, თქვით 4 და 6 ძრავი, დასვაპული ძრავი აქვს. რავი, ძალიან დიდი მაგარი ბრძოლა მოგვიწია, გადათამაშება იყო, ერთნაირი ქულები ჰქონდა მე და გურის. რავი, შეჯიბრი ძალიან მაგარი იყო და მთლიანი სეზონიც, რავი, ძალიან მაგარი გამოვიდა. რავი, ჩვენი გოგოები გვამხნევებენ. რავი, გურის კითხო. ბა, ჩვენ სპონსორს Liquimals რო გუნდი გაგვიკეთა და რავი, кайია რა. მადლობა. შეჯიბრი ნამდვილად იდეალურად ჩაიარა, ფინალში ჩემ გუნდელს დავეჯახე ფაქტიურად. რავი, მოვიგე, გავიმარჯე.
მაყოფილიوار დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ლიქვიმოლის ბათუმი ავტოდროს ის სახელს და მადლობა ყველა ჩემ მეგობარს ვინც გვერდში მედგა მორჩა ფინალი მოყვარულებს შორის ეს არის საერთოდ ზოგად ფინალი დრიფტის წლევანდელი სეზონის რა ძალიან დაძაბული იქნება როგორც პრო კალაში ასევე მოყვარულებში იყო ძალიან დაძაბული და ძლიერ გადაწყდა ჩემპიონის ბედი რა ძალიან ამოსანახაობა ასრულებთ უკვე პროფესიონალებში დაჯილდოვება კი მთლიანი სეზონის გვექნება ჩვენი კლუბის დაბადების დღეზე ანუ 13 ნოემბერს
финал როგორც ყოველთვის დაძაბულია ხოლმე, ძალიან დაძაბულია ხოლმე, იმიტომ რომ ბოლო წლის ბოლო ეტაპია და ყველა ცდილობს თავისი მაქსიმუმი აჩვენოს რა და დღესაც ბიჭებმა მართლა რა ვიცი, მე მგონი დონე 1-2 დაიწია რა უფრო დევანდელი ეტაპით სიარულითაც ნახავდით აბა და ხურძიზეს თავი არე ფინალში ძალიან გამიჭირდა, იმიტომ რომ ვიცოდი თავიდანვე რომ ძალიან ძლიერი კონკურენტი იქნებოდა და რა ვიცი, მაყოფილი ვარ და დევანდელი სიარულით და მაგრამ გავერთე რა. Капси, капси, молодые, аллилуйя. Ой, кеды, давай, давай.